იყო და არა იყო რა. იყო ერთი სახლი. ამ სახლში ცხოვრობდა 6 ძმა და 4 და. ქოზღაპრის დასაწყის გავს. მაგრამ სინამდვილეში არსებობს ასეთი სახლი თბილისში და ერთ-ერთი წარმომადგენელი ახლა ჩვენთან შემოვა სტუდიაში. მივესალმოთ გიორგი ჭელიძე. აუ ბატონო გიორგი. დაუბრუნდა. როგორ ახლა? გამასვენ. 6 ძმა და 4 და ბიჭო. ჩვენ გაიხარეთ. იმრავლეთ და იძღეგზელეთ, დიდხანს იყავით, კარგად იყავით და იმრავლეთ და იმრავლეთ და იმრავლეთ. მადლობა. ეხლა რა თქვა, მარტო მოვედიო? არა, მარტო არ მოვედი. ჯარით ხომ მოხვედი? ჯარით არა. რამდენი ხართ, აბა? შენები დამანახე. მამა ჩემი, დედა ჩემი, ჩემი დაძმა და დეიდა. დაძმა ყველანი? ყველანი არა. ერთი დაძმა. დაძმა, ესე მოხვედით? მარ თვითონ წამოიყვანე? დიახ და დეიდა. ძალიან მაგარია. ყველანი მღერი ხართ, ხო? კი, ყველანი მღერი ვარ ხო? არა, მე გავიგე რომ ეს ორი თანმიმდევრობაში მეოთხეო ცოტა უსმენოაო და მართალია? არა. მეოთხე მე ვარ. აა. არა, ეს ვიღაცა ეთქო მე ხუმრა, თორე. შენ ხო აქ სასიმღეროც მოხვედი? დიახ. რო გაიზდები გამოხვალ მო? მო მღერალი. მღერალი. და ფიზიკოსი. ან მათემატიკოსი. რას აპარაკო, ბაშო? ფიზიკა მათემატიკა გიყავს ბიჭო? დიახ. ეე, რა უცხო ცოტა ესეთი ადამიანები. წინა წელს ხატავდი, ხატავზე დავდიოდი, მერე გამოვედი. რატო გამოხვედი? აა, შვილი დაებადა და. მასწავლებელს შვილი ეყოლა და დროებით. მე საერთოდ თქვენ გაგიცდათ კიდე ერთი და მაგიტო. ეს დედა და мама არიან. დიახ. სახელები დაქვიათ? აა, დედას ირინა და მამას ვახტანგი. გეთქვა პირდაპირ ვახტანგი და ირინა მიხვდებოდი? აა, მამა ჩემი რომ გითხათ, სახიობი არის. ვიცი. სად მოღვაწეობთ? თბილისის გიორგი მიხელაძის სახელობის სახელმწიფო პროფესიულ თოჯინების თეატრში. როგორია 10 ბალღი? არაჩვეულებრივი. სახელები გეშლება ხოლმე? სახელები არა, დაბადების წლები კი. წლები გეშლება. რომელი რომე კლასია ეგა? შპარგალკი დავდივარ ხოლმე, შპარგალკი. ეგა უცო, იმიტომ რომ მე სამში მიჭიდა და ეხა წარმოვიდგენი 10-ში რა ხდება. და სხვაობა რამდენია პატარასა და დიდ შორის? აა, უпроსია. აი, მაგას დედას ვკითხავ. პიროსა და მეათეს შორის რა ხდება? 15 წელი. აი, ნახე დაუფიქრებლად ვიპასუხა. ქალი მაინცა ეს დედას ხარ, ეგრევე ყველა ყველაფერი იცი. რომ საათზე ჭამა რომელმა, რომე კლასია მაგაზე აღარ არის ლაპარაკი. აქ მამებმა ვერა, ვერ მიმახსოვრებთ ეგეთ რამეს. აქ ეგე უყურადღებო ხალხსა. არა, სხვათა შორის ძალიან ყურადღებიანი мама ყავს და ჩართულია მაქსიმალურად. ბარბარე, დავით, თქვენს ღერით? ზოგჯერ სახში არ დავდივარ. არ დადიხარ, დათა? დათა, მე დავდივარ სიმღაზო ღერი ვარ. მართლა? რა ღერი ხარ ბიჭო? აი ყო ის ქართულსაც ღერი ვარ, ინგლისურსაც, აი ყველაფერს რა. ინგლისურსაც ღერი ხარ? აი ინგლისურ რეპერტუარი მითხარი, რამდენი სიმღერა? Sky. Cuz your sky, cuz your sky full stars. ავაჩილიან ოჯახს ერთ კაიტაში არ დაუკრათ ხო? მითხარეთ და იმალე. ერთი რამე მაინტერესებს ხა, აი ვაინც ხა დიდი ოჯახია და აი შებატებაზე არის ლაპარაკი ხოლმე და ესა შეყვარებული ყავს? დიახ. როგორ მიპასუხა? არ ვიცი ხა ეს თვალები გამოჩნდა თუ არა, მაგრამ ვინც არის შენი შეყვარებული, მას ძალიან გაუმართლა, ძალიან უყვარხარ თურმე. და მაგარია. იმასაც უყვარხარ? დიახ. გიჟდები რა, რა კარგია ეს ორი სიყვარული მაგიჟებს. მაბედნიერებს. ჩოქნის სიმღერებს? ხანახან კი. თუ რამე სხვასაც ჩოქნი, რა ვიცი? ხანახან ყოველებს ჩოქნი. კიდე? ვაპირებ რომ ვაჩქო კოსმეტიკა, მაგრამ მავიწყდება, დედა ჩემს და მე მავიწა, გავიწყდება. გასაგებია. აქ მოხვედი და ეხა მთელ საქართველოს უნდა ვუმღეროთ.
ვარდებსა და გურელებში. ა, გია მაჭაროშვილის სიმღერა ეგა. მერაბსებაშვილი რომ ღერის. ყველამ რომ კარგად ვიცით. უჰ, შენაგაშენა ღმერთვა. აბა ჰე, ისე. Браво! Георги Чайнице! Орат ми палха, Квавис гатаре, Йо-йо-йо-йо-со! Ეს არის Йо-йо-со, როიცოდეთ, მიჭებო? Кореული კომპანია 6 წელია ოპერირებს საქართველოში. Და ადამიანებს უქმნის ბედნიერებას, როგორც დიდებს, ასევე პატარებს. მადლობა დიდი. Да, Локомотив Роми. Камал, Лайон. Георги Челиджи, რო გაინტერესებდა, რომელიაო ეს არის? დიდი მადლობა. Машазе, თქვენ წინაშე იყო Супер Варсклави. Георги Челиджи.